ფოტოსელექციების ყოფითი მხარე და მაინტერესებს ჩემ თქვენგანაც. ან თუნდაც ფოტოს მიხედვით, ისე თქვენ გამაინტერესებს რა არის ყოფითი მხარეები და მე როგორ მიგამიზიარებს. გამოვიდებული მასიცოს. ერთად დავუკიდებ ეს მე დროს ხარჯინებს. ეს შეიძლება სხვა მოთხოვნების შეგვიძლია. ასე გოგოს ფარი დიაგრამის სახით თუ რომელსაც ახში რამდენად ხშირად იყენებენ ინტერნეტს და ყველაზე ძინაცელი არის 25-დან 34-მდე კლავების შედეგად, მაგრამ რატომაც მე არ ვიცი, თუმცა ძირითადად უფრო 13-17 წლამდე არიან ბავშვები ჩართულები ამ Facebook-ზე და სხვა სოციალურ სისტემებში, მაგრამ ეს როდესაც ეს კლავა ჩატარდა, მხოლოდ Facebook-ზე დაბრუნებით არისო საწყაროც, მაგრამ Facebook-ზე უფრო მეტი მოხარები ეს ზოგადად 13-17 წლამდე. ასე რომ უნდა გადავიდე ახლა სოციალურ სერჩებში ჩამოშოთ. სოციალურ სერჩში არის ეს გავსი რაღაცები, ესეც ვეძახით პროს. პროსი კიდევ სამყარო ის რომ გამოიწვიოს აშიოტაჟი არეულობა ინტერნეტის წესში და ნაპოტიზმში, ყოველი სახით ან რაიმე კონკრეტულად თქვა, რაც ძალიან აქტუალური თემებია, ამით შეიძლება ისაგებოს ისე რომ ან შემდეგ რა სუნესტიცი რა რეალურია და მართლა გვეხება ჩვენამდე მოდის. სიმბოლოში რო დავფიქრდე ის მხოლოდ სამიანზე გადაგვარჩეს და ამ პრობლემისგან ცოტა იგნორი, იმიტომ რომ ჩვენ თუ მას არ აღყვებით, თუ დავაზუსტებთ თუ რამდენად ეს რეალურია, რამდენად სიმართლე შეესაბამება, უფრო მეც გავიკებთ ამას მათ შესაძლებლად და მათ აღარ ექნებათ იმის ძალა, ესე ვთქვათ, რომ ეს გააგრძელონ ამ ყველაფერს რომ მიყვეთ. დადანანი რომელიც სამყაროს აცნობენ, ისა რა ინტერესებს ხალხს, მაგალითად ძალიან რომ ინტერესებს ჭორები გასაკუთრებით, უკვე ძასრო ქალებს, ბავშვებს განსაკუთრებით და არა ეს ადამიანებს, როგორც ბეუმციკინა კონფლიქტი გადამწვებული აქვს ინფორმაცია, განხეზულია და ასე შემდეგ. და ეს ისეთი ინფორმაცია საცელები, რომელიც მათთვის განსაკუთრებით იქნება საინტერესო იქნება და რაც თავარია, საერთოდ შეიძლება რომ ბევრად გაჭოლო და ბევრად გაავრცელო ეს ინფორმაცია, როგორც ჩვენ. ასევე ოთხი ტიპის ტროლი. პოლიტიკური ტროლი, აბეზარი, ექსპერტი და თაღლითები. რომელიმე შეგვიძლია გავუმარტოთ თქვენი აზრით რა არის? მე დაიწყო ხალხ პოლიტიკური პროექტი. თქვენი აზრით რა არის? ანუ ვინ არის პოლიტიკური ტროლი? როგორია და საკეთებს? პოლიტიკაზე არასოდეს ისოცელებს. ტროლებს შეიძლება მარტო კომპიუტერული ტექნოლოგიაზე ახლა შეიძლება თქვა ადამიანზე, რომელიც აავრცელებს ინფორმაციას, რაც მარტო სრულიად მოსაზრებელია. მე შეიძლება ვაწყო თავით ტროლები და საკეთებები. მოგლედათ ინტერნეტ საიტებს უთხავენ და მათი სახელით ისე ადამიანებს წერენ, რომ თითქოს მათთან კონტაქტი არ შედიან, მაგრამ ესენი საიტს უთხავენ და ამის მიხედვით მათი ფსიქიკა მოქმედებს. ბაუში ბიჭმა გააკეთა გოგოს Facebook-იც. გოგოს აქვს Facebook-ი, ფოტოები და ასე გადაწყდა. გოგოს ჩალენჯი. ის ჩალენჯი მოდა, guys, ის ჩალენჯი. ესეც ერთ გოგოს იქ ხავს ხომ არ? ხახას ანგარიშზე და მე რეალიზებ და გაკრებიან არც შენი მოგწერილი ვთი არის და არც შენი აგარიშ